ბიჭო, მომისმინე ეხლა. ეს ვარიანტები აქ ეკიდოს და ესენი წამოიღე უკან დასეილებული რაც არის. გაინძერი ეხლა, მიდი კაცო. აუ, გეხვეწები თავი დავანებე ძალიან ცუდად. მიდი ეხლა. რატო ხარ ცუდად, ვერ გავიგე? აიმე, გავცივდი და იმიტომ ვარ ცუდად. ო, გაცივდი, სად გაცივდი? სადა გუშინ ვსვამდით მეგობრები, აი ძალიან ბევრი დავლიეთ, აი მართლა ძალიან ბევრი დავლიეთ, რაც ვერ დავლიეთ თავზე ვისხიდა და მერე აი ამაზე რო გავედი, ამ სველ თავზე რო დამკრა ქარმა ეგრევე გამაცი. არ ვიცი ეხლა მე მაღაზიას მიხედე ეხლა ახალი პარტიები რაც შემოვიდა ჩამომიკიდე წინ. აი ესე რომ კლიენტი რო შემოვა ნახოს რა არის. აი ეს რა დარჩა კიდე XL-ი ეს ერთი ზომაა 34. ეს იყოს. ამოვყიდი დღეს მაგას ხო იცი რა ვანებე. ესენი რა არის ახ. დედა საერთოდ აღარ არის მუშაობა, კაცო, არ ვიცი მე. მაღაზიაში ხო არ შევიდე? ნანას უთხარი, ყავა შემომიტანოს ცოტა ხანი შემელში. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა თორ დადით. მაღაზია არის ჩემი და. ისა კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. სანამ რამეს აარჩევთ, ცივ ყამას ხომ არ ინებებთ? ცივ ყავას მოგართვებთ? რა ადგილად ცივი ყავა ეგ როდის გაცივდება აქანა ღამე განთევ კი არ ვარ ჩამოსულ. აჰუ რა მაგარია. მაგარი ფერადი კეტასია. კაი არ მინდა მაგნაირები არ მინდა. ეგ ერთი ზომაღა დარჩა. მართლა. თქვენი ზომაა მოისინჯე. მოდი, მოდი. მე შენ საყიდლებში კი არ ვარ წამოსული მაცანე ჯერ აქანა. მოდი ჯერ იცი რა შენი ზედები შევარჩიოთ. შავი ზედა ქვედა მინდა რამე თუ გექნებათ შავი რო იყოს. აუ, კაი, გეხვეწები ეხლა შავი ფერები რად გვინდა რა რამე ისეთი მხიარული ფერი ავარჩიოთ, მოიცა და მე მგონი მაინც გაშავდება ჭიათურაში ორ დღეში და ბარე მივიყინი შავ რა გინდა შენ აუ, კაი რო! გეუბნები რაც მინდა დედი მომისმინე, დედი მომისმინე წუდი ძალიან სხვადასხვა ვარიანტები მაქვს. აი ამას ზოლიანი მოუხდება ძალიან. კი, შევხედე თეთრი პირის სახის ბიჭი არის ზოლიანი არაჩვეულებრივი. მე ისა ზოლიანი რატომ ამიხთება რა მე წავაგე და არ ჩავაბარე თუ რა გინდა თქვენ ვერ გემი ისეთი არ გიწონს? არ მინდა მაგნაირი ხუთი ცალი მაქვს სახლში ანუ ზოლიანი არ გინდა? არ მინდა ზოლიანი არ მინდა. მომის რა ზომას ხმარობ შვილო? ანუ 38 რა მე ვერ 38, აი ეს ვარიანტი გაწყობს, სეტკა ძალიან კარგი მოდელია. სხვათა შორის ეს იყო ეს თურქეთიდან რო ჩამომიტანე, სულ დაიტაცე, სულ ისეთ ბობოლა ხალხებმა აი გაჩედი აუ აი და ზუსტად შენ ძალიან არ მოგიხდება აი ისეთებს თანზე უნდა ჩემიცვეს ე. ტანზე უნდა ჩაიცვათ, ხო? რა არის ესე ამნაირი ნაირად იცო რას ფეხზე აწვია და რა არის ეს კალგოტკა ტანზე რანაირად შემიცვა სუნელები ხო არ ხართ თქვენი? მე ძალიან არ მოგიხდება, მართლა მოგიხდება, იმენა შეხედე რა საყვარელია, პროსტო აი ეს ვარიანტი ფერადი. არ მინდა მხიარული ფერები და რაღაცეები თუ გითხრათ, ფუფეიკა მინდა რაღაცა თუ გექნება. ფუფეიკა რა? ამას კითხე, არ ვიცი მე ფუფეიკა რა აუ, არის. ჩემთვის რა ლამაზი რა არის ფუფეიკა ბიჭო? მითხარი შენთვის არ ვარ წამოსული აქანა თქო. ამას კითხე გენაცვალე ფუფეიკა არ ვიცი მე. ამას ავკითხო რა ქვია ვერ გემიგე დეიდა დოუძახო ბიძია დოუძახო რანაირები ხართ ე თბილისში და ვინ ხართ ამას ვახო ქვია. ვახო, ჩემი თანამშრომელი გამყიდველი. ვახო ქვია? ისი რა ქვია ვახო დეიდა? დეიდას მოხსევ ეხლა შე თუ მოვედი, მათ ჩაგათხრიშა ვაქ თავს. დეიდა არა ის მომიდო ამას უყურე შენ. რა გინდა აბა აბა რა დაგიძახო ვინ ხარ გამაგებინე? ვინ ვარ და კუწურიე ვარ, ვინ ვარ? კუწუქე ხარ მარე ერიე რა უმედუნება არის. ჩემი კაი დეიდა რა ეხლა რო შენ კიდე კაი ცუდათა ვარ, თორე თუ მივედი ეხლა არ ვიცი რას ვუზდავ ამას რა. კარგი დაწყდა. მომისმინე, მოდი რაღაცა. კლიენტი არის ყოველთვის მართალი კუწუ, ეხლა არ მინდა აქ ზედმეტი ლაპარაკი. მოდი რაღაცეები შემოგთავაზო. დოლჩე და გაბანა რომ მოგჩი არ გინდა? ძალიან მაგარია, პროსტო აი მაგის ზედა. რა უნდა გამცემიო? დოლჩე და გაბანა. დოლჩე და გაბანა ორს რომ თავაზობ ერთად მე ისეთე გასაღებაზე ხარ რანგანა ერთი ზედა მინდა რა დოლჩე და გაბანა და ის საბანა მამეცი გინე ეგ. აი უკვე აღარ შემიძლია, მართლა აღარ შემიძლია ეს უკმაყოფილო კლიენტები რა. აი ყელში არიან უკვე ამოსულ და ეს ღამამიც იმიტომ ჩამომისივდა, თორე წელს ქვევიდე ნახე რა კარგი ვარ გოგო. აი აღარ შემიძლია უკვე დავიტანჯე, მაგრამ მოდი მე აქ ირჩევ რა ერთი არ მაგარ მე ისა ვიღაცა მირეკავს. მოიცადე. ხო. იქ ვარ რა ქვია ქერო ატრაქციონები ნუ არის. ხო ესკალატორი თუ რაც არის ამიცი ახლა ხო ისინი რო ადი ჩადის კიბეები იქანა ვდგავარ. კაი. აი ძალიან ძერს კი არა, წადი და გაიზომე რა. მე ის გამახსენდა, მოიცადე შვილი შენთვის მაქვს გადასარევი ეს მართლა კაი არის. სად წავიდა ის ბიჭო? ეს მეწონა მე. რომელი? ეს. აი ეგ, მაგას მეძები, წადი გასახდელში. მიდი რა, მიდი გაიზომე. არაფერი არ მინდა რა. აქანი გასახდელი. უნდა გაჩუქო თუ მოგეთ, გასახდელში შედი გაიცი. მაგარია. გამოვალ ახლავე შენი ხო იქნები აქანი. ეს ხო იცი რომელია, რომ ეხვეწებოდა რო არ მივეცი. აუ, აქეთაც არის. ის არ მივეცი. აი ეს არის. ეხლა ვნახე რა კარგად ექნება ამას ექნება, აბა რა იქნება. აუ, ეს რა ლამაზი კაბაა. აი გოგონი ეს რო გირჩიოთ არ გინდათ? რომელი დედი? მე ძალიან გოგონი ეს რო გირჩიოთ. ისი რა ქვია იმას? ეს გასახდელში ვიყავი, მაგრამ ჩასაცმელი სად არის ახლა, მაგ მაინტერესებს. ვაიმე, სარეჭკო სად წაიღე ბიჭო? გამარჯი, სადაც გაიხადე შენ იქვე ჩაიცი შენ ნორმალური თუ ხარ. აბა გასახსენი არისო და ჩასაცმელიც თუ არ მე გევიგე მივდიხარ აუ ეს გამაგიჟებს, მართლა გამაგიჟებს უკვე რა. აუ მაგარ კეტს აურჩევ ეხლა. კეტები გვაქვს ძალიან. ისა გოგონი ეს არ გინდა თქვენ აი ძალიან მოგიხდებათ. ძალიან. აი. აუ არა ეგეთი სტილი არ მიყვარს. იცი რა, დედა მომისმინე, შენ ყელი კარგი გაქვს. აი ეს კარგი გაქვს და ამიტომ ცოტა სხვა ვარიანტი უნდა მოგიხდინო შენ რომ აი ეს დეკოლტე აი ეს. ნახეთ. ესა ვარსკვლავი. აი ეს ვარიანტი ნახე. ფერი არ. აი ეს ვარიანტი ნახე, კრასავიცა. რა შევთავაზო რაღაც. დაგხატავ სულ ულამაზესი ხარ. ეხლა ამას ეს დიდი მექნება. არა, დიდი არა. აი ამას კერავთან მიიტან, ამას ჩაგიკერავს და კუკლასავე რა ვარიანტი? აუ, ძალიან მაგარია. გამოდი აბა დატრიალდი აქეთ ამერა. ძალიან კარგია. აი ხედავ, ხედავ, ეს არის ამის ზომა. ეს ამა რატო დამატრიალა მე რა მეეკლდა უფროს თუ რა იყო ვერ გევიგი აქან. ამამიწა მაგის ჩაკეთვა. მომისმინე, აბა ერთი ჩაჯექი ესე ქენი და გაიწევს. ჩაჯექი აბა ერთი გააკეთე ეს ვარიანტი. მშვენივრად აქვს კაცო, აჰა. დაჟე ადგილიც არის. აი აი მართლა კაი შენი ზომა. კაი, ეს მოვირგეთ. ეხა კიდე რა გვინდა? მოდი ეხა იცი რა ვქნათ ამ საროჭკს შესაფერისი შარვალი ავარჩიოთ. შარვალი კი, კაი, შარვალი, კაი. ეს იცი რა ღირს დედი იყიდი, რომ იმიტომ ფასი უნდა იცოდე. რა მიგაჩუქებო, მაგრამ რა რა ღირს მითხარი აბა? 100 ლარი ღირს. 100 ლარი ღირს? ხო, ეხა ტყუილად არ გაისინჯო და რა ვიცი. მე იცოდე ის რა ქვია 80-თან ვერ მამცე. არა შვილო 80 სტამბოლში მე თვითონ გადავიხადე შენ როგორ უნდა მოქცე. მე ისა მერე მე შენზე დებილი ვარ თუ რატომ ახთევი ეგ უფრო ძვირს ვერ გევიგი აქ სად მომიყვანი აქ გამაგებია რა მოვის სეზონი გამეგის დედა მომისმინე ერთ გაიხადე დადე თუ მყიდველი არა ხარ მაგის მყიდველი და კლიენტი მე აუ შენ გაჩვენებ ძალიან მაგარ ჯინსებს. მოხარშული ჯინსები რა გვაქვს იქ სად არის? რა მაქვს? მოხარშული ჯინსები ის გამოუტანე. მოხარშული დიეტაზე კი არ ვარ, შემწვარი ხო არ გაქვს რამე კოსტუმი კიდე რო ჩამოწვარ. აუ მოიცა გასახტეს. მწვნელები არიან. გასახტესი რა იყოს, დაიცა. ეს ჯამთებია. კიდე რა გვინდა? კიდე ვაიმე დედა! რა ხდება? რა რა ვაიმე კაცო, პატიმისთან ეგ შეხვეწილი აღარ შემიძლია სამოქელო მაინც გამოიცა. კაცო რა? ო გოგო გასახტეში კიდე აღარ გადამყლაპარ რა არის ვაიმე. აუ რა მაგარია. ხარ რა დამანება. კოპიაში გეშინი ამ ხელა კაცო ხო? აუ ეხლა თავი დამანებე რა. ვინ არის ეს? მომისმინე, კიდე რა ავიღეთ, შარვალი ავიღეთ, სარჭკა ავიღეთ, ჩუსტები დაგვჭირდება, ჩუსტები გაქვს? ჩუსტებში ნუ განაყვრით გოგო ფულს, მე ვიდა ეს ზაფხულ და გადავჭრი იბუგებს და გოგო უშლად არ უნდა მაგნაირი ჩუსტები რაღაცა. რამე ისეთი მინდა პრაქტიკული იქნება. პიჯაკი? ო, პიჯაკი იქნება, კაი, ეს აროჭკაზე. მოიცა მაგარ პიჯაკს. აუ, პიჯაკს მე შემოგთავაზებ, აი ეს. აი ეს პიჯაკი არის შენ ტანზე, აი ზუსტად შეკერილი, აი ნახე უბრალოდ. აი მოიცვი გეხვეწები. მოიცვი გეხვეწები, ეს დამიჭირე. აუ, შავი ფერი ამ ჯინსის კურტკას ვერ აჯობებს, მაგრამ შემიცვა მაინც. აი ნახე. აი შეხედე. ეს უფრო ძერს კია. ოპა, მოტრიალი. ეს დამიკავე ოღონდ ფხილად იმას ქენი არაფერი მოუვინეს. ეს მენანება კიდევაც რო აუ რა მაგარია. ესე იგი განახევდება ტარიფები და ჭიათურაში იქნება ყველაფერი ისე ჯერ რო არ ყოფილა არასდროს. მე გაძლევთ ამის პირობას. ყველაფერი იქნება კარგად, ამიისუნთქავთ ქალაქი და რა ჭირს აბა? რა გინდა გოგო, რა რეებს ბოდიალობთ ეს გამაგებია. რა გია ბოდიალობ კი არა, ეხი არ ვარ ჭიათურის მაჟორიტარი ვიც. მე შენ ყველა ტარიფი უნდა გავანახო. მე მაჟორიტარი არ ვიცი, მაგრამ ქამარი არ გინდა? ქამარი რა ვარ ისე კი ამ შარვალს ვახო ვახო ქამარი გამოიტანე რა ის გველის ძალიან აი აქ ქამარი მაგარი არის აი ქამარი. ძალიან მოგიხ. აი სუფთა გველის ყავის ქამარი არის აი. აუ ჩემი კაი. რა ღირს ე ქამარი? ეს ღირს 200 ლარი. 200 ლარი ღირს? კი. ეს სუნელები ხო არ გველს ყვირილაში დავიჭერ და ცოცხლად შემევირტყა მთელს ეს 200 ლარი მაგაში არ მიგზია ხა რა უნდა აუ ამას ხა რა უნდა მართლა. თუ გინდა რამის ყიდვა გერახე კიდე თუ არა და თავი დაგვანებე ხა რა ვერ გავიგე უკვე მართლა. არაფერი არ მე პიჯაკი მა მეწონა კაი არის მაგრამ ეს ზვირი ეღირება რაღაცა ხა მასისხლად. ზვირი რა ღირს ეს ამის ფასი რა იყო ერთი წუთით? ამის ფასი კი არ მახსოვს, მოიცა ვნახო. 400 ლარი, მაგრამ ეხა დავაკლებთ. 450 ღირს, მაგრამ დავაკლებთ და 400-ად მოვცემ. ახლა მეტი რა გაგიკეთებ? ე 400 ლარი იცი რამდენი ფული არის და რას ვიზამ ჭიათურაში იცი 400 ლარი? რას იზამ? რას ვიზამ ერთ ოც კაცს დოურიგებ და ვასესხებ ფულსას. აბა სხვა რაში უნდა დავხარჯო იქა ფული, მალიქე მაინც ექნება და მამცევენ მერე. მომისმინე შენ. მომისმინე ერთი წუთი, გაიხადი არა ხარ მყიდველი. აუ ისე მართლა ვინ არ არის ყივნელი უკვე დამკარგე მართლა შენ აღარ შემიძლია მე გაიხადე. ამის კლიენტი. მე ამის კლიენტი, დედი მომისმინე ამის კლიენტი, მე ყოველთვის მეყოლება. მაგრამ მე არ აი ეს სჭირდება, ერთი პარტია ჩამოვიტანე, ერთი დარჩა. გასაგებია, ეხლა თქვენ ძალიან კარგად ხვდებით, არა, არ შეიძლება. ნელები არიან ესე. როგორ მომისმინე ჩემ მაღაზიაში ვინც დადის ყველა მე ისა რა რატომ მიმეჩხუმები ხანახანა რატომ აყენებ ჩეურატყოფას ფეხსაცმელი თუ გინდა მაქვს ძალიან კარგი. არაფერი არ მინდა რომ თქვენ მაღაზიაში არ გივარგათ არაფერი. რა არ მივარგა შულო დაგაჯდა თან და კიდე შენი ზომაზე დადიხარ აქ დაგაჯდა თერზე ვერ გავიგე რა გინდა ეხა და რა გინდა. დამაჯდა რა სიკვდილის ბუზი არის თუ რა რა დამაჯდა. შულო ბუზი რა შუაშია ანუ ის ვიგულისხმე რომ მოგერგო თქო. მერგო რა კონსტიტუცია არის ინახე პოლიტიკურ ხუმრობებსაც რა ფერ ულახუნებ. არა არა გოუნათლებენი მეგონე ვინც ხას მე. აი ხა გამასწარი აქედან ამის ნერვები არა მე ისა გაგასწორებ ძალიან ხო გაიყვანე რა. ჭიათურის ავტობუსი ხარ აბა რა ხარ მათხოვარი ხარ ჩამოსული ეხა ძალიან ძალიან ვერ ვლაპარაკობ და წადი აქედან მთელი დღე შენი გულის მეჩხუმები გამაგებია. რანას გეჩხუმები კაცო ამდენი ხარია შვილო ჩამოტანილი მაქვს ყველაზე კარგი საქონელი რაც იყო და ეს მათხოვარი რომ იწუნებს აქ საქონელს 1000 თქვენაირი მოდის კაცო მათხოვარი ხარ აბა ვიღაცა ჩამოქრეული ხარ სოფლიდან ეხა წადი წადი დაგიგობა მაგრამ ის გადაუყარე შენ კაცო მომისმინე ეხა შენ ეხა აქედან გაედგე შენ მართლა სოფლიდან ჩამოთრეულო სოფლელო შენ. სოფლიდან ჩამოთრეულები თქვენ თვითონ ხარ და არ მეგაზება მაგას არ უნდა მეუბნებოდი მე სოფლიდან ჩამოსული არის ისაგანო სოფლიდან ჩამოსული არის თუ კაი არის რატომ ისე თუ კაი არის მალე მე დავიან რა რა ხდება კაცო სიგნალიზაცია ჩაიგდო? არა კაცო მომხმარებელია ცუდად და არაფერი მოკიდე ხედა მართლა გაიყვანე ეხა აქედან და მომაშორე აღარ დამანახე. ერთი წუთი კი არა შენ შემოგევლე ხელი მოკიდე და წადი აქედან რა. ბიჭი მოდი გენაცვალე. მაღაზიას კეტავ. ცუდად არის კაცო. მაღაზიას კეტავთ გარეთ მიხედეთ თუ შეიძლება. ჯანდაბა დაკეტე თქვენ. გადი კი არა გადი გადი. დედა ბუდიანად გადაგწვან მოდი ბიჭი მოდი. გადაწვი მოდი ეხა მართლა აქედან მოშორდილი არ არაფერი არ მინდა თქვენ. დაგედი მაღაზია ეხა დროზე აღარა მაქვს ჩემი ნერვები. შენ კიდე გოყლა პიასავით რომ დადგები აქ. აუ ეხა შენ მართლა თავი დამანებე რა გინდა მაღაზია დაკეტე ხო? დავკეტე მაღაზია, всё, აღარ არის მუშაობა, მორჩა. всё. ეგრე რა ქალო დავიტანჯი აღარ შემიძლია ვინ არის ეს ჯერ ამ უფულობის და აი კაროში აღარ შემიძლია მართლა წამოდი გეხვეწები რა აღარ შეგიძლია კი არა ბოთე წამოდი რა მეწნიანი წამო დავიღალე გეხვეწები თავი მტკივად ხო გეუნები წამოდი. დარეკე ჯანოსთან ორი ჩიხითმა შეუყვე. ჩიხითმა ჩასხმული არის წადი მალე წადი. იდიოტი.